GGRC. Bolos roța mis mesoe urepsu e saubre, kartul germanului reproducțiului centrii Sakartveloshi am propilis pirueli klinika gahta, romamac AISOS ta Amerikis sursatisa da tsamlis agentos FDA-is harisxis sertifikatebi moibova. Arada GGRC-stan sasaubro damigrovda, radgan sul ragat 3-4 წლის წინ შექმნილი და დაარსებული კლინიკა უკვე შთამბეჭდავი შედეგებით არის წარმოდგენილი, როგორც ბიზნესის განვითარების, ასევე სოციალური პასუხისმგებლობის კუთხით. Ნინო მუსერიძე, ნინო უკვე არის BMG სააგენტოს ოფისში და ვემზადები იმისთვის, რომ სააგენტო სატელევიზიო სტუდიასაც შემოვერთეს და მოგვიყვეს მეტი GGRC-ის სიახლეების შესახებ. Ნინო, საამშვიდობო. საამშვიდობო. მიხარია, რომ ვართ ერთად, მოგზავნით. აი ეს არის თქვენი ადგილი. Შესავალში, შეიძლება ისმოდან გრაში იყავით უკვე. Დიდი დრო გავიდა, რასაც გვისაუბრია. Ეი, ალბათ. GGRC-ისთვის საკმარისზე მეტი დრო გავიდა. Მას შემდეგ, რაც საკმაოდ განვითარდა უკვე კომპანია. განვითარების რა ეტაპზე ახლა კომპანია, ნინო, თქვენი გადმოსახედიდან? Არ ვიცი, ფიქრობ, რომ ჯერეთი პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მიხარია ყოველთვის თქვენთან შეხვედრა. Რაღაც მოტივაციას მაძლევთ, რომ უფრო მეტი და მეტი შევძლოთ. ჩემთვის ეს პატივია. ჩემთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ანუ დრო არ გამოვიყენოთ ფუჭად და მაქსიმალური გავაკეთოთ იმისთვის, რომ განვითარება იყოს, იმისთვის, რომ საქართველოში ეს თემა იყოს უმაღლეს დონეზე და ყველა ის სიახლე, რაც კი არსებობს მსოფლიოში, იყოს ქართული პაციენტისთვის და რაღაც მედიცინაში ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ასე ვფიქრობ. Მაგრამ თვითონ კომპანია არის? კომპანია 3 წელს წინ თუ 4 წელს წინ არის შექმნილი? 3 წელია. 3 წელია. 3 წელია და ძალიან პატარები ვართ, ასე ვფიქრობ, მაგრამ ძალიან დიდი ნაბიჯის გადადგმა გვინდა კიდევ ერთის, რასაც დღევანდელ დღეს გეგმავთ, ეს არის საერთაშორისო ბაზარზე გასვლა. Და ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქნება, რადგან გავდივართ არა მარტო საქართველოს ფარგლებს გარეთ, მთელი მსოფლიოს მასშტაბით GGRC International-ის შექმნა გვინდა, რომელსაც ეყოლება უცხოელი პარტნიორი და ჩვენ არა მარტო საქართველოში ვიმოღვაწეობთ, არამედ ვიმოღვაწეობთ სხვა ქვეყნებშიც. GGRC International-ის გეოგრაფია დაახლოებით შეიძლება მოხაზოთ? მე თვალყურს ვადევნებ თქვენს ვიზიტებს. Ეს იშლება ისრაელიდან ევროპამდე. ანუ პარტნიორი ძირითადად იქნება ისრაელი, მაგრამ მათ აქვთ იმის მოლოდინი, რომ ჩვენ შევალთ არა მარტო ისრაელის ბაზარზე, არამედ შევალთ ასევე იტალიის, ну, სხვადასხვა ქვეყნების ბაზარზე, რომლის ჩინეთის ბაზარზე, რაც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი, ესე ვთქვათ, პერსპექტივა იმის თვალსაზრისით, რომ ძალიან ბევრი ასეთი პაციენტი და პრაქტიკულად გვინდა, რომ ну, ეს კომპანია საკმაოდ დიდი ბრუნვით ხასიათდება, ბირჟაზეც თამაშობს, ასე ვთქვათ, და შესაბამისად GGRC იქნება ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი ამ დიდი კორპორაციის, რომელსაც და პრაქტიკულად მე და ჩემს გუნდს ექნება საშუალება იმუშაოს არა მარტო საქართველოს ბაზარზე, არამედ მთელი მსოფლიოს ბაზარზე, რადგან ჩვენ ვიქნებით ის გუნდი, რომელიც გააკონტროლებს სამედიცინო ხარისხს და მაქსიმალურად. GGRC International, ეს იქნება ცალკე კომპანია. კი ბატონო, რომელშიც შევა? რომელშიც შევა GGRC ქართული და ნინო მუსერიძე, მისი გუნდი, კლინიკური დირექტორატი რჩება თქვენ მხარეს და თქვენ მართველი პარტნიორის სტატუსი შეიძლება. Კი, მართველი პარტნიორის სტატუსი გვექნება მინიმუმ 10 წელი. Ანუ კლასიკურად, ნინო, რასაც ჩვენ უყურებთ, როცა წარმატებულ კომპანიაში ხდება ინვესტირება, ადამიანები ხდებიან იქ მთავარი სამიზნე, მათ შორის იმ ინვესტორისა და თქვენი მომავალი პარტნიორისა, სწორად გავიგეთ? Კი, აბსოლუტურად, ეს არის ჩვენი გუნდის მუშაობის შედეგი, ეს არის ჩვენი დამოკიდებულება საქმის მიმართ. ის რომ სწორად მართავთ და სწორი მენეჯმენტი გვაქვს, სწორი დამოკიდებულება გვაქვს ექიმების მიმართ და პაციენტების მიმართ და ეს მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ეს მნიშვნელოვანია არა მარტო მათთვის, არამედ იმ პაციენტებისთვის, რომლებიც ჩვენთან ჩამოდიან, სულ სხვა სფეროში ხვდებიან, სხვა გარემო აქვთ მათ და სხვა დამოკიდებულება და ამას აღნიშნავს ყველა პაციენტი. თქვენთან საუბრისას ყოველ შემთხვევაში ჩვენი წინა ინტერვიუები იყო, რომ თქვენ ყოველთვის მიყავდით
საქმიანის გარდა აი ესეთი თემებისკენ, რომელიც იყო ფუძემდებლური და ჩაიდო ამ კომპანიის დაფუძნების პირველივე დღიდან. Მაგალითად, ერთ-ერთი იყო ფონდი. Fondi იყო შენით, რომელთაც თქვენ გამორჩეულად ამოყოფდით და ეს იყო ნაწილი იმავდროულად კომპანიის განვითარებისა. Აბსოლუტურად, ეს ფონდი რჩება და ეს ერთ-ერთი პირველი პირობა იყო იმისა, რომ ამ ფონდს არაფერი არ შეეხება და კიდევ უფრო მეტი ინვესტიცია მოხდება GGRC International-დან ფონდში და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, რადგან მე შესაძლებლობა მექნება უფრო მეტ ადამიანს დავეხმარო. Da, მე ძალიან ვამაყობ ამ ფონდით და ვთვლი, რომ ყველაზე გამორჩეული კომპანია ჩვენი სამეცნიერო სფეროში, სწორედ ამით ვართ, რომ ჩვენ გვაქვს სოციალური ვალდებულება და ჩვენ უკვე 500 ბავშვის დაბადებას შეუწყვეთ ხელი და ეს არ არის მხოლოდ 500 ბავშვი, უკვე 504 ბავშვი გვაქვს დღევანდელ დღეს და ჩვენი ფინანსური დახმარებით გაჩნდა ეს ბავშვები და მე ძალიან ამაყი ვარ იმით და ყველა ჩემს თანამშრომელს ყოველდღიურად ვეუბნები. ნინო, მოყვეთ კიდევ ერთხელ იმ თანადაფინანსების სქემის შესახებ, რომელიც თქვენ თვითონვე ჩამოაყალიბეთ და მოიფიქრეთ GGRC-ის დაფუძნების პირველი დღიდან. Ხიახ, ეს არის უცხოელპატნიო პრაქტიკულად GGRC-ის ალბათ 70% პაციენტების არის უცხოელები და რეალურად, ნუ ბიზნესი როგორც ასეთი მუშაობს უცხოელ პაციენტებთან მიმართებაში, ხიახ, და რაც შეეხება ქართულ პაციენტს, ეს ბიზნესი პრაქტიკულად არის სოციალური ვალდებულება და 20% ყველა იმ პაციენტისა, ვინ შემოდის ჩვენთან უცხოელი მიდის ფონდში. Და მინდა გითხრათ, რომ უკვე 2 წლის წინ, 3 წლის წინ მივიღეთ საქველმოქმედო ფონდის სტატუსი აუდიტის შემოსვლის შემდგომ და რა ვიცი, აი მე ვთვლი, რომ ეს არის ყველაზე დიდი ინვესტიცია, რომელსაც ახორციელებს ეს კლინიკა. 504 საქართველოს ახალი სიცოცხლე. კი, ნამდვილად და ეს ყველაზე საამაყოა, მე ასე ვფიქრობ, არანაირი ფულით ეს არის ზომები. ხო, იმიტომ რომ შანსი იმისი, ნინო, ეს 504 ახალი სიცოცხლე შემდგარიყო მინიმალურია იმ ხარჯებიდან გამომდინარე, რაც უწევს. კი ბატონო, რაც მათ ნამდვილად უწევს და ეს არ ვთვლი, რომ რომელიმე ერთ ადამიანს უნდა დაეხმარო. Იმ პაციენტებსაც კი ვისაც საკმაოდ დიდი შემოსავალი აქვს, ეს არ არის სფერო, რომელიც არის 100%. ეს არ არის სფერო, რომელშიც დღეს მოვედი და უცებ გამიმართლა, შეიძლება ერთ პაციენტს გამომართლოს მაშინვე და 100% შედეგი დადოს და მან იფიქროს, რომ ეს არის ძალიან მარტივი, მაგრამ არის პაციენტი, რომლის ახალი სიცოცხლისთვისაც ვიბრძვით ძალიან დიდხანს და ძალიან, როგორ გითხრათ, ეს მათთვის ხორთულია, ჩვენთვის კიდევ უფრო რთულია, რადგან მათ უნდა დაიჯერონ, რომ შენ მათთან ერთად იბრძვი და მასთან ერთად ხარ და არა რაღაც ცალ-ცალკე ხედღარც. ამ შაბათ-კვირასაც თქვენ არ ისვენებთ, მადლობა კიდევ ერთხელ მოგზანებისთვის, თუმცა იყო კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ღონისძიება, რომელსაც სამწუხაროდ მე ვერ დავესწარი, მაგრამ იყვნენ ჩემი ძალიან ბევრი ნაცნობები და კოლეგები და საკითხი ეხება ერთამდევ თემას. შემოგაქვთ ტრადიცია საქველმოქმედო აუქციონი პარალელურად? კი, ძალიან გვინდა. თუ შეიძლება რომ ამაზე გვითხრათ. ძალიან დიდი. ეს იყო ერთგვარად ანგარიში მაინც. საღამო ეძღვნებოდა GGRC-ის სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში, ამ კომპანიის ფარგლებში ანგარიში, თუმცა თქვენ ერთ-ერთ, ასე ვთქვათ, ღონისძიებად, ქვეღონისძიებად ჩასულეს. კი, ეს იყო საქველმოქმედო საღამო და უღმესი მადლობა ყველა იმ ადამიანს, თქვენს გუნდსაც. დიდი მადლობა იმისთვის, რომ ეს ქველმოქმედება გაიღეთ. იცით, პირველი 3 წლის წინ იყო ესეთი საღამო და მაშინ არც ერთი ბავშვი არ იყო დაბადებული, წარმოიდგინეთ, და პირველი ბავშვი რომ დაიბადება, თქო, ჩვენ ასევე აუქციონზე გამოვიტანეთ სამკაულები, ზურაგო მელაურის ნახატები და ანუ აი რა გითხრათ, ეცადაშვილის სამკაულები, აი ქართული ბიზნესი ძირითადად ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ყოველთვის მაქსიმალურად ვაკეთებ იმას, რომ ეს სფერო ყველა რაც კი არის ეს ქართული ყოველთვის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვნად ჟღერს და ნამდვილად ყველა უანგაროთ, აბსოლუტურად ყველა ჩვენთან ერთად იყო ყოველთვის და დღევანდელ დღეს უკვე წარმოიდგინეთ, რომ 3 წლის შემდგომ 500 ბავშვი დაიბადა. ანუ მართლა არ ვიცოდი რა გამოვიდოდა, როგორ იქნებოდა. საქართველოს ბანკს უამრავი მადლობა გადავუხადე, რატო? იმიტომ რომ პირველი კრედიტით დავიწყეთ ეს ფონდი. არანაირი თანხა არ ქონდა და ჩავთვალეთ, რომ აი გვინდა და რა ვიცი, ხანდახან მეუბნებიან, რომ ვიცი რა, რატო დგავ ასეთ ნაბიჯებს, ალტრუისტი ხარო? არ ვიცი რა ვარ. მე ძალიან ბედნიერი ვარ იმით, რაც ვაკეთებ და
ვფიქრობ, რომ დღევანდელ დღეს არ ვიცი, ჯერათ არ, ჯერათ როგორ იქნებოდა. Ბევრი ფიქრობდა, რომ ექსპერიმენტს ვაკეთებდით. Რატომღაც სიკეთის ძალიან ნაკლებად ჯერა ადამიანებს. იცით, თუ ადამიანი რაღაცა ცუცს აკეთებს, ეს შეიძლება დაიჯერო, მაგრამ თუ კარგი ნეტა რა. Ანუ ყოველთვის ეძებენ იმას რისთვის. არ ვიცი რისთვის ნამდვილად, მაგრამ ვთვლი, რომ ეს არის უდიდესი სიამოვნება, როცა გეუბნებიან მადლობას. დღეს მადლიერების დღეა და აი რა გითხრათ. ნინო, ის რაც საქართველოს ბანკმა დაიჯერა თქვენში წლების წინ, ეს პატრიონობა დღემდე გრძელდება, ხო? ძალიან დიდი მადლობა. და ვითარდება ბოლო. კი, ყოველთვის და უდიდესი თანადგომა მაქვს მათი. ნამდვილად აი შემიძლია ვთქვა, რომ დაიჯერეს და ყველა თქვენ ახალწამოწყებაზე, რაც კი ბოლო პერიოდში, აბსოლუტურად ყველა წამოწყებაში დღევანდელი დღის ჩათვლით თუ რაიმე ჭირდება, ყოველთვის გვერდში მიდგას. როგორც სტარტაპ ბიზნეს, როგორც აი ლაბორატორიაც რო დამჭირვებოდა დღევანდელ დღეს და დამეწყო დაუშვათ გენეტიკური ლაბორატორია. უსიტყვო თქვენთან. უსიტყვო ჩემთან ერთად იყო ყოველთვის, ყველა პროექტში და უღრმესი მადლობა მათ. ო, თქვენმა პირველმა შესავალმა სიტყვამ გარკვეულწილად ჩემი შემაჯამებელი კითხვა ცოტა შეცვალა, იმიტომ რომ GGRC International, რომელიც ყალიბდება, რაზეც ინო მუსერიძემ დაანონსა, როგორც GGRC-ის მართვა პარტნიორმა და კლინიკურმა დირექტორმა, მისი კონკურენტული უპირატესობა სწორედ ამაშია ალბათ დანახული უკვე საერთაშორისო ინვესტორის მიერ, რომელმაც გადაწყვიტა თანხების ინვესტირება, თქვენთან დაპარტნიორება და ამით მოედოს დანარჩენ მსოფლიოს. ანუ ეს კონკურენტული უპირატესობა საქართველოსი და GGRC-ის სახეზეა და რჩება. კი, ნამდვილად და რა ვიცი, მე ვთვლი, რომ ეს ერთ-ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია მით უმეტეს, რომ მე ყოველთვის და თქვენთანაც ვისაუბრე ამაზე, რომ სწავლა, ანუ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ახალგაზრდების გაზრდა და ამ სფეროს განვითარება და განვითარება არ არის მხოლოდ იმის შემოწმება, თუ რა ვისწავლეთ, უნდა ვასწავლოთ და შემდგომ შევამოწმოთ და აქედან გამომდინარე მე ძალიან მინდა და მექნება აუცილებლად ტრენინგ ცენტრი, რომელიც ასევე იქნება კავშირში ოქსფორდის უნივერსიტეტთან. ანუ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ის ადამიანები, ვინც დღევანდელ დღეს ასწავლიან და სადაც ჩავდიოდით ჩვენ და ვსწავლობდით, ჩამოვლენ საქართველოში და აქ ასწავლიან და ბაზად იქნება GGRC და ამას იქნება პროფესიული განათლების გაღრმავება. აბსოლუტურად და კიდევ ერთი რამ, რაც ასევე ვთვლი, რომ წინ გადადგმული ნაბიჯია, ეს არის რეზიდენტურის პროგრამა, რომელიც თბილისის სამედიცინო აკადემიასთან დავდეთ, ასე ვთქვათ, ხელშეკრულება, მემორანდუმი, ჩვენ ვიქნებით მათი ბაზა და რეზიდენტურის პროგრამა რეპროდუქტოლოგიაში იქნება ჩვენთან. და ეს ბაზა აბსოლუტურად ყოველთვის ხელმისაწვდომი იქნება. ძალიან ბედნიერი ვარ ამით. დღევანდელ დღეს გავდივართ აკრედიტაციას ამ პროგრამის და მე მალე დავპატიჟებ იმ რეზიდენტებს, ვისაც უნდა ამ სფეროში განვითარება და ჩვენ მაქსიმალურს გავაკეთებთ იმისთვის, რომ საუკეთესო აღზარდოთ მომავალი თაობა. ეს არის ჩემი, რა ვიცი, ძალიან დიდი პირობა იმისა, რომ გავაკეთე. ნინო მუსერიძე, ქალბატონებო და ბატონებო, GGRC-ის მართველი პარტნიორი და კლინიკური დირექტორი, მე როგორც გითხარით, ასეთი კომპანია, ავსა, საქართველოს, ასეთი კომპანია ოპერირებს ქვეყანაში და სულ რაღაც 3 წლის წინ დაწყებული საქმე დღეს საერთაშორისო ასპარეზზე გადის და BMG Forbes-თან ერთად იქნება კიდევ ერთი მოწმე ქართული ბიზნესის, ქართული მედიცინის წარმატებისა, რომელიც არც მეტი დანაკლები ახალ სიცოცხლეს ემსახურება. დიდი მადლობა მობრძანებისთვის.